მეხუთე საუკუნის მეორე ნახევარში, როცა მთელ ამიერ კავკასიას, მათ შორის ქართლის სამეფოს, სპარსელი დამპყრობლები განაგებდნენ, რომლებიც ქრისტიანობის დასამარცხებლად და საკუთარი წარმართული რელიგიის, მაზდეანობის ანუ ცეცხლთაყვანის მცდელობის გასავრცელებლად არაფერს იშურებდნენ, რის შედეგადაც არაერთმა ქართველმა დიდებულმა პირადი კეთილდღეობის მიზნით უარყო ქრისტეს რჯული და ცეცხლთაყვანის მცდელობა მიიღო. ქართლის სამეფოს ფარნავაზიანთა დინასტიის ერთ-ერთი ღირსეული წარმომადგენელი, ქართლის პირველი მეფის ფარნავაზის უშუალო შთამომავალი ვახტანგ დიდი გორგასალი განაგებდა. მეფე, რომელმაც ზეწოდება დიდი და ხალხის უსაზღვრო სიყვარული საკუთარ სიცოცხლეშივე მოიპოვა, და როცა მმართველი, რომელიც თავის ერთადერთ მოკავშირედ საკუთარ ხალხს ცხოვრების უპირველეს მიზნად კი მათი წარმართი დამხრობლებისგან განთავისუფლებას მიიჩნევდა, უჯარმის ციხეში საკუთარი ხმის მიერ ღალატით მიყენებული ჯრილობებით გარდაიცვალა არამარტო ქართლის, არამედ მთელი ამიერკავკასიის ქრისტიან მოსახლეობას თითქოს უკანასკნელი იმედიც გამოიცვალა ხელიდან. თუმცა მისი ანდერძი ეძიებდით ქრისტესთვის სიკვდილსა, რომელიც ცხოვრების წესად უნდა ქცეულიყო ქრისტეს რჯულის მიმდევრებისთვის, 16 საუკუნის შემდეგაც საბოლოო სულისკვეთების გაღვიძებას ემსახურება და საკუთარი ქვეყნისა და რჯულის დასაცავად თავდაუზოგავ ბრძოლას შთააგონებს ქრისტიანებს. ჩვენს ქვეყანას არაერთი სახელგანთქმული, საკუთარი ქვეყნისთვის თავდადებული გმირი ბრძენი და წინდახედული მეფე ყოლია, მაგრამ სულ რამდენიმე მათგანი შერაცხა მართლმადიდებელმა ეკლესიამ წმინდანად. ქართულ წმინდანთა დასში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი სწორედ ამ დიდებული სიტყვების ავტორს, წმინდა მეფე ვახტანგ დიდ გორგასალს უჭირავს. 15 წლის იყო წმინდა მეფე ვახტანგ დიდი გორგასალი, როდესაც პირველი სახალხო კრება მოიწვია, სადაც გამოთქვა მოსაზრება, რომ ერის უბედურება მაშინ იწყება, როცა იგი საკუთარი წინაპრების რჯულს განუდგება და სხვა სარწმუნოებას მიიღებს. შემდეგ კი შეკრებილებს ოსებზე შურისძიებისგან მოუწოდა, რომლებიც, როგორც კი ვახტანგის მამა მეფე მირდატი გარდაიცვალა, თავს დაესხნენ ქართლის სამეფოს და ვახტანგის მცირეწლოვანი და გურანდუხტი გაიტაცეს. მას შემდეგ, რაც ჩრდილოეთ კავკასიაში ლაშქრობა გადაწყდა, სპასპეტმა სთხოვა ვახტანგს ბრძოლაში არ წამოსულიყო, რადგან მცირეწლოვნების გამო დარბაზი საკუთარ მეფეს ურთხილდებოდა. მაგრამ წმინდა მეფემ სასტიკი უარი განაცხადა და მხედრობას თავადვე ჩაუდგა სათავეში. როგორც მემატიანე მოგვითხრობს, იმ დროისთვის ქართლში 100,000 მხედარი და 60,000 ქვეითი შეგროვდა, რასაც მარსპან ვარაზბაკურის მიერ გამოგზავნილი 12,000 მხედარიც დაემატა. ოსეთის წინააღმდეგ 172,000-იანი ლაშქარი შეიკრიბა, რომელსაც სათავეში 16 წლის მეფე ჩაუდგა. 7 დღე ემზადებოდნენ მოწინააღმდეგეები გადამწყვეტი ბრძოლისთვის. ოსთა მეფის მიერ დაქირავებულ ჰუნთა ლაშქარში ერთი გოლიათიერია სახელად თარხანი, რომელმაც ქართველთა მხრიდან ყველაზე ძლიერ მეომრის ბრძოლაში გამოწვევა და დამარცხება შეძლო და კიდევ ითხოვდა ვინმე გამოსულიყო. ვახტანგ მეფე კარავში შეიკეტა, დიდხანს ილოცა, შემდეგ კი განაცხადა, რომ თავად შეებრძოლებოდა გოლიათს. როგორც მემატიანე მოგვითხრობს, ბრძოლის დაწყების წინ თარხანს განუცხადებია, რომ იგი მხოლოდ მეომრებს ებრძვის და არა ყმებს, რაზეც ვახტანგს უპასუხია: მე არამარტო საკუთარი სამხედრო გამოცდილების, არამედ ღმერთის შეწევნის იმედი მაქვს. მართლაც სასწაული მომხდარა და ერთი შეხედვით უთანასწორო ბრძოლაში ვახტანგს გოლიათისთვის ხმალი ჩაუცია, შემდეგ კი თავი მოუკვეთავს. ყმაწვილი მეფის გამარჯვებით გაგულისებული ჯარი შეტევაზე გადასულა და ოსთა და ჰუნთა ერთობლივი ლაშქარი სასტიკად დაუმარცხებია. დიდძალი ალოფი და ტყვეები წამოუსხამს მეფეს ოსეთიდან, ასევე საკუთარი და გურანდუხტიც გამოუხსნია ტყვეობიდან. თვითონ კი აფხაზეთში გადასულა და მომდევნო 3 წლის განმავლობაში იქ მდებარე ყველა ციხესიმაგრე აუღია, რის შემდეგაც სამშობლოში გამარჯვებული დაბრუნებულა. დაკარგული ტერიტორიების დაბრუნების შემდეგ ვახტანგ გორგასალმა აქტიური ბრძოლა დაიწყო ქვეყნის დამოუკიდებლობის მოსაპოვებლად. მის უმთავრეს მოწინააღმდეგეს ბუნებრივია სპარსეთი წარმოადგენდა. დაიწყო თავდაუზოგავი ბრძოლა მაზდეანური სპარსეთის წინააღმდეგ. მოწინააღმდეგებმა ვახტანგ მეფეს გორგასალი შეარქვეს, რაც სპარსულად მგლის თავიანს ნიშნავს. ასე ამიტომ უწოდებდნენ, რომ
ბრძოლებში მონაწილეობის დროს წმინდა მეფე თავზე მუზარად სიხურავდა, რომელზეც მგელი იყო გამოსახული. დურ აზგორგასალ ყვიროდნენ შეშინებული სპარსელები, რაც ნიშნავდა მოერიდეთ მგლის თავას. მეფის წინდახედულობა, გონიერება და სამხედრო საქმეში განსაკუთრებული ნიჭი მაშინ გამოჩნდა, როცა სპარსეთის წინააღმდეგ ლაშქრის შეგროვება არამარტო საქართველოში, არამედ მეზობელ სომხეთშიც დაიწყო, რადგან სომხეთი დამპყრობლების მხრიდან ქართლზე არანაკლებ დაჩაგრული და შევიწროვებული იყო. მეფის მიერ არჩეული გზა ურთულესი იყო არამარტო იმიტომ, რომ სპარსეთის სახით უძლიერესი მოწინააღმდეგე ჰყავდა, არამედ იმიტომაც, რომ დიდგვაროვანთა რიგებში არაერთი მოღალატე და სპარსელების მოკავშირე ერია. ერთ-ერთი მათგანი იყო ცურტავის პიტიახში, ანუ ერის მთავარი იყო ვარსკენ არშუშას ძე, რომელიც სპარსელების ძლიერ მოკავშირედ ითვლებოდა და ქართლის მეფის წინააღმდეგ შეთქმულების მოწყობას გეგმავდა. მან სპარსეთის მეფის გულის მოსაგებად ქრისტეს რჯულზეც კი უარი თქვა და მაზდეანობა მიიღო. საკუთარი მეუღლე წმინდა შუშანიკ დედოფალი კი სასტიკად აწამა, იმიტომ რომ ღვთისმოსავმა დედოფალმა ქრისტეს, ქრისტიანობის უარყოფა და ცეცხლთაყვანისმცემლობის მიღება არინება და მოწამეობრივად აღესრულა საპყრობილეში. წმინდა მეფე ვახტანგ დიდმა გორგასალმა 494 წელს ვარსკენ პიტიახში მოაკვლევინა, რითაც თავიდან მოიშორა სპარსელების მომხრე დიდაზნაურთა მეთაური, ქრისტეს რჯულის უარმყოფელი და კეთილმსახური მეუღლის მკვლელი. მეორე ნაბიჯი სპარსელთა წინააღმდეგ წამოწყებული მთელი რიგი ბრძოლები იყო. თავიდან მეფის საქმეები თითქოს კარგად მიდიოდა, მაგრამ მოღალატეობა მაქაც იჩინა თავი. დიდგვაროვანთა გარკვეული ნაწილი მტრის წინააღმდეგ გადავიდა, რამაც ქართულთა დამარცხება გამოიწვია. თუმცა გულადი მეფე არნებდებოდა და ბოლომდე იბრძოდა საკუთარი მიზნის მისაღწევად. ერთ-ერთ ასეთ ბრძოლას კი შეეწირა კიდეც. მისმა მონამ იცოდა, რომ მეფეს ერთი ღლიასთან ჯაჭვის ფერანგი ჩახსნილი ჰქონდა. მიეპარა და ის არი ჩასცა. საქართველოს კეთილდღეობის თავდაუზოგავ ბრძოლასა და საკუთარ დიდ აზნაურთა ღალად შეწირული მეფე უჯარმის ციხეში აღესრულა, რის შემდეგაც მცხეთაში დაკრძალეს. საფლავზე კი მეფის გოლიათური ფიგურა გამოსახეს. ვახტანგ მეფისადმი სიყვარული ქართველ ერში იმდენად ძლიერი იყო, რომ მის სახელს არაერთი ლეგენდა დაუკავშირდა. ამბობდნენ, იარაღით შეჭურვილიც რომ ყოფილიყო, გაქცეულ ვირემს მაინც დაეწეოდა. შეჭურვილ ცხენს მხარზე მოიკიდებდა და მცხეთიდან არმაზის ციხეში მუხჩა უხრელო დავიდოდა. ხალხის მხრიდან უსაზღრო სიყვარულის დასტურია ცნობილი ხალხური ლექსი. ვახტანგ მეფე ღმერთს უყვარდა. წიდან შემოესმა რეკა, იალბუზზე ფეხი შედგა, დიდმა მთებმა იწყეს დრეკა. წმინდა მეფე ვახტანგ დიდი გორგასალის გარდაცვალების შემდეგ ქართლის სამეფო საქმეები საუკუნეების განმავლობაში უკან უკან მიდიოდა. ქვეყანას ვახტანგ გორგასლის მსგავსი ძლიერი, ბრძენი და ქვეყნისთვის თავდადებული მმართველი სჭირდებოდა. მაგრამ სამწუხაროდ შვიდი საუკუნის განმავლობაში, წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის გამეფებამდე, ჩვენს ქვეყანას ასეთი მმართველი არ ჰყოლია. Thank you.